show. Trump of Zarian Ravalitsovan, what is a six arbitrary. Ahakas de Vista, Halaguru Chupi, when Zariakula Chaturi tells some processi, Madame de Nuanzi, Rupert Dagginess, the last service was the Sebsia Kerzo. Trent Axis Monatilini, Romanitsa, Amatus Tormetagustos, Shetia Kalakuchi, Sivo, Bausta, Shazukulunaris, Pony Bausta, Rehabilitatis, Trist, Sentis, Karsnis, Sakon Mokmedo Axis, Monatilini, Rabbit, Saitot, Chuan Chalk. There is a hit, and Rasahit Monatelog, the term Axis. We read it about Shriptan, present at second that Matam Sentis, Star, Sedis, the Karsnis. Მივედით ბავშვები მომინახულეთ შესაბამისად გადავეცეთ მათ მათთვის საჭირო ინვენტარი საკანცელარიო ინვენტარი საკატალოგების პანკრების პერადინი ასე ვთქვათ ფაილების სახით ეს იყო ჩვენი პირდაპირ გარკვეული ქველმოქმედება ჩვენ ამავდროულად ან თქვენ ფიქრობთ რომ ეს ქველმოქმედება ერთგვარი საქველმოქმედო ღონისძიებები წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილია? Ა ზუსტად ეს მინდა ვთქვა, ეს შეიძლება ახლა ემთხვევა დროში რომ ეს ნახან გაიხსნა 12 აგვისტოს პრაქტიკულად არ იყო ჯერ სტარტი აღებული წინასაარჩევნო კამპანიის, მე ხასკასკით ვამბობ 12 აგვისტო. Იმიტომ რომ ჩვენ ფაქტურად ჯერ არ იყო სტარტები გასწრული სხვაგან ჩვენ გადავწყვეტეთ რომ საერთოდ ამ რეაბილიტაციის ცენტრს, დღის ცენტრს დავწყვეტეთ ამ ცენტრს, საერთოდ იქნება საარჩევნო კომპანია, არ იქნება საარჩევნო კომპანია, ავიღოთ პარტიამ, ასე ვთქვათ, ფოთის საქალაქო ორგანიზაციამ, აიღოს ამ ბავშვებზე ყოველთვიურად რასთან გარკვეული ზრუნვა გამოხატოს ბავშვების მისამართ. ჩვენ ეს მათ დავპირდით და მთელი წლების მანძილზე ასე გაგრძელდება ეს სამი ეს ცენტრი ფოთში იქნება. Ჩვენ ამის შესახებ ამ ხელმძღვანელობას ვუთხრობთ. არანაირი საარჩევნო კომპანია შუაში არ არის. ჰქონდა მეორე საქველმოქმედო აქცია. ამ აქციას დავაკვეთე ერთი დღე უპოვართა სასამართლოში, სადაც მივიდა ჩვენი ახალგაზრდული მთის წარმომადგენლები და უბრალოდ ამ ადამიანებს დავეხმარეთ ჭურჭლის დალაგებაში, საქმის გამოტანაში. Мерете сайтот да ასურთავეთ ეს ასე ვთქვათ სასადილო განეცხეთ ჭურჭელი ჩამჭურჭელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს იყო ის მომენტი, როდესაც ჩვენ ახალგაზრდებს რაღაც გარკვეულწილად გავაკეთეთ და მივედით მათთან. თან ამავდროულად ძალიან მცირედი საჩუქარი საჩელება საჩუქარი ცოტოს კბილეული სახით კბილეული მივარდოთ. ამის შემდეგ კიდე ქონდა ერთი ასეთი აქცია 27 სექტემბრის ღონისძიების პერიოდში, ფარგლებში, სოხუმის დაცემის დღესთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, სხვა პარტიების გავიდნენ ამ დაცემული უბნათა მემორიალის უკავს აყოფა ჩვენს მივედით პირგვინები, ყვავილები მივიდა, მაგრამ ჩვენ მივაკითხეთ ჩვენ რეაბილიტაციის ცენტრს და ამ ბავშვებს მივეცით საშუალება წავიყვანეთ ეს ბავშვები, მათაც ჯერითი დავესტარეთ მათ კონცერტს, სადაც მეწვეული ვიყავით. Ამ კონცერტს დავესწარით და მე მათ გამოთქვე სურვილი, გაიგეს რა რომ ჩვენ მივიდოდით იქით და წავიდეთ. Და სააგიტაციო კამპანიებს თუ ატარებთ და რა სახითაც არის? Ეხლა მოგახსენებთ, სააგიტაციო კამპანია პრაქტიკულად დაწყებულია, რაც ახლა ჩამოთვალე ეს ამავდროულად რა თქმა უნდა არის ნაწილი იმ სააგიტაციო კამპანიისა, თუმცა ჩვენ ხვალიდან ვიწყებთ უკვე კარდაკარის პროგრამის რეალიზაციას, ეგრეთ წოდებული კარდაკარის პროგრამის რეალიზაციას. ჩვენ ვიწყებთ ხვალიდან უკვე. Ანუ კარდაკარის რო დავაზუსტოთ, რას გულისხმობს ძირითადად და ეს არის მოსახლეობის, ეს არის მოსახლეობის პრაქტიკულად ჩვენ ძალებით აღწერა. Მე ჩვენ სხვადასხვის გავაკეთეთ გამოკითხვა მოვაწყვეთ და ამ გამოკითხვამ რა შედეგები დადო ეს უკვე რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან საინტერესო შედეგები იქნა, ეს არის სამომავლოდ ორიენტირი და სწორი კონდეს რაზე უნდა გამოახვილოთ ყველაფერი და რა მიმართულებით იმუშაოთ. ეს ხეთ ჩაატარეთ ეს გამოკითხვა და მეთოდოლოგია როგორი იყო? მეთოდოლოგია იყო ძალიან ესეთი თან მარტივიც, თან ჩვენ თვით რომ ძალიან საინტერესო შეკითხვა იყო დასკვნული ვიზის უბრალოდ საქართველოს პრეზიდენტად ქართულ კაცს.
დაახლოებით რამდენი ადამიანი გამოგეთხეთ? მიიღებ თუ არა მონაწილეობას არჩევნებში? მეორე შეკითხვა იყო, ვისი სურვებით, ქალ ბატონს თუ კაცს? და რამდენი? ძალიან საინტერესო. აი, რამდენი? ძალიან დამაიმედებელი. რამდენი ფოთელი გამოგეთხეთ? გამოგეთხეთ დაახლოებით 300 ადამიანი. და ეს ადამიანები რა პრინციპით იყო შერჩეული? ეს ადამიანები არანაირი პრინციპით არ იყო შერჩეული. ეს ადამიანები იყო რიგითი ჩვენი თანამოქალაქეები, რიგითი ქუჩაში გამვლელები, ადამიანები, რომლებიც მგზავრობდნენ, როგორც სხვადასხვა საზოგადოებრივი ტრანსპორტის ადამიანები, რომლებიც დაუშვათ თავიანთ სამუშაო ადგილებზე იყვნენ. და რა შეეხება ეხლა პარტიის ადგილობრივ დონეზე, ადგილობრივ ორგანიზაციას, ერთად რამდენი წევრი ყავს და რამდენი აქტივისტი? ძალიან ბევრი, მინდა გითხრათ. მე ციფრებს მომდევნო, არ დაგისახელებ, ვერ დაგისახელებ, იმიტომ რომ კიდევ რაღაც თამაგული ამაში. უბრალოდ ჩვენ პარტიულ ორგანიზაციას ამ შემთხვევაში ყავს, როგორ გითხრათ ახლა, მხარდამჭერი ძალიან ბევრი. იმდენად და ეს ბევრი რამდენია, ვთქვათ 100, 1000. იმდენად დამაიმედებლად ბევრი, რომელიც ჩვენ ვთქვით, რომ იქნება სრულიად, ასე ვთქვათ, საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ ამ ქალაქში ნორმალური შედეგი. ამჟამად რამდენი ზონის კოორდინატორი ყავთ და ზოგადად კოორდინატორი რამდენი ყავთ და ძირითადად რა პრინციპით შეარჩიეთ ისინი? კოორდინატორები ჩვენ შევარჩიეთ რაჭი პირველი, რა თქმა უნდა, იდეებისადმი ერთგვარი რამდენი საჭირო არჩევნების გამოკვლევა. და რამდენია საჭირო? აბა დაახლოებით 300-400 კაცი. 300 კოორდინატორი ყავთ და მათი ანაცხოვრება რამდენია? ანაცხოვრების საკითხზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს ადამიანები ერთ ენთუზიაზმზე ძანდებიან დღეს, თუმცა რა თქმა უნდა, კალკულატორად მათი ანაცხოვრების თემაც იქნება.